მთელობა ატყდეს ქარიშხალი ჩიქაში და პოლიტიკური დივიდენდები დაიწეროს მავანმა, ცალკეულმა პოლიტიკურმა ძალებმა. საქმე რაშია? ეს სცენარები, რომელზეც ლაპარაკი, არც ერთი არ არის ენდემი, არც ერთი არ არის წითელი ნუსხის სცენარი. ერთი არის ჭაობის კიპარისი და არის ასევე ხეტიტა. თუ კითხები ისმება იმასთან დაკავშირებით, რომ არის თუ არა სათანადო ცოდნები და უნარები გადატანისათვისაც და იმისათვისაც, რომ არ გახმეს, მე ამ დისკუსიაში მზად ვარ, რომ ვისაუბრო სპეციალისტების თანდასწრებით. თუ საერთოდ ის, რომ ხე არ უნდა იქნას გადატანილი აწერტილიდან ბეწერტილში, მე ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ეს ლეგიტიმური პოზიცია არ არის. სწორი პოზიცია არ არის. გიგლა აგულაშვილი ასევე აცხადებს იმას, რომ გარემოს დაცვის სამინისტრო მიმდინარე სამუშაოებში ჩართულია იმ კუთხით, რომ ხეების გადატანის პროცესში არ მოხდეს რაიმე კანონდარღვევა. მისი თქმით, ერთხელ მოხდა კანონდარღვევა და ამაზე რეაგირება უწყებას ჰქონდა. დღეს ჩვენ ასევე ვესაუბრეთ შინაგან საქმეთა მინისტრს და ვკითხეთ იმ დაკავებებთან დაკავშირებით, რომელიც გუშინ აჭარაში განხორციელდა და არჩილ თალაკვაძე აცხადებს, რომ იქ შეკრებილი ადამიანები წავიდნენ პროვოკაციას და ზოგადად ეს პროცესი პოლიტიკურად მოტივირებულია. ჩვენ ვარ ჩართული იმ კონტექსში, რომ თუ იქ რაიმე კანონდარღვევა მოხდა, ჩვენ ამაზე ვრეაგირებთ. დიახ, იქ მოიჭრა ერთი ხე და ამ ხის მოჭრისათვის საქართველოს ადმინისტრაციული სამართლდარღვევის კოდექსით გათვალისწინებული ზომები მიღებული იქნა და დაჯერებული იქნა ის სუბიექტი, ვინც ეს გააკეთა. მე არც შეკვეთა მიმიღია, არც დამკვეთი ვიცი ვინ არის რეალურად.